მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ჩემს არხზე. ბნელი მე ვარ. დავითასაც ათენ და როგორც ყოველთვის გვაქვს ძალიან ძალიან საინტერესო თემა. მეგობრებო, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ვიდეო ბარათებზე. იქნება ძალიან ძალიან საინტერესო ვიდეო. არ მიخيલાვთ ვიდეო ბარათებთან დაკავშირებულ ყველა აბსოლუტურ mini details-საც კი და გავიგებთ თუ როგორ ავარჩიოთ ის. ანუ მეორადის ყიდვის შემთხვევაში, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, ახლის ყიდვის შემთხვევაში რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. майნინგისთვის, რომელიც job-ია, gaming-ისთვის, რომელიც job-ია, რა საქმე ம்சახურება ვიდეო ბარათი და რა თუ გვჭირდება ასე. და ასეთი ბევრ მიკრო მიკრო დეტალებსაც განვიხილავთ. ამიტომ თქვენი ვერშეძგომა არის მნიშვნელოვანი, რომ არხი გამოიწეროთ, ლაიქს დააჭიროთ ხელი, კომენტარი დაწეროთ, რომ მე მიხვდე, რომ თქვენ მოგწონთ თემა, საინტერესოა თქვენთვის. ვიღაცასთვის მაინც იქნება საინტერესო და ეთილი საქმე მაინც გამოა გაკეთებული ყველაფერს თავი რომ დავანებოთ. ასე რომ, ლაიქი, კომენტარი, არხის გამოწერა არ დაგوعიწყეს წინახლებია და წინ ძველები არის. შემოგევლეთ მგლები, ოქროები, ლომები და კარგი ხალხი. მადლობა ყველას. Машасе, მეგობრებო, დაიწყოთ ვიდეო ბარათების განხილვა და მიუყეთ პა დეტალუ, პა ეტაპუ. ესე იგი, პირველი ბარათი, რომელზეც ვისაუბრებთ, არის Palit Gaming Pro 3080. ასეთი ძალიან საინტერესო ბარათი არის. ა ლამაზი დიზაინი, საგმოთ ეს ყველაფერი, ანათებს სამ ვენტილატორიანი და ვისაუბრებთ ამ ბარაცსა და ამ ბარათის მიხედვით აგიხსნით ყველაფერს თუ რა დეტალებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. მაშასე დაიწყოთ. სანამ დაიწყებთ და თუნდაც ეცოდეთ ერთი მცნება, რომ ვიდეო ბარათების, ანუ თვითონ აი ამ chip-ების წარმოებელი არის ორი კომპანია, Nvidia და AMD. მაგრამ ა სხვა კომპანიებიც უშვებენ ამ ვიდეო ბარათებს ისეთ როგორც არის MSI, Sapphire, PowerColor, Gigabyte და ასე შემდეგ. რა ხდება ახლა აქ? ჩიპებს ხმარობენ იგივეს, რასაც Nvidia და AMD უბრალოდ ესენი უყენებენ თავისი გაგრილების სისტემას, გამომძებესებულ ვერსიას. გამიგეთ, ეს არის ერთ-ერთი მთავარი განსხვავება ამ განს შორს. ამიტომ ჩიპი ყველას ერთი და იგივე აქვს, ანუ ა გიგაბაიტი 3080 იქნება თო პალიდი 3080 თუ MSI 3080 ყველას იგივე ჩიპი ეკნევა, შიგნით გული რასავარია და gare gagrilebis sistema, design და ეს ყველაფერი ყველა კომპანია ცulis თავის გემოზე და შესაბამისად უფრო მეტ ფასადებს ან მეტ ნაკლებ ფასადებს, ზოგი ორ ვენტილატორიან საკეთებს, ზოგი სამიან სტაციონა, ეს უკვე მარკეტინგული თემაა. რა თქმა უნდა, არაფრთო მარკეტინგი არ არის, ზოგიერთ კომპანიას საკუთარ ამტებული გაგრილების სისტემა არის, აქ რაც გაგრილების სისტემა ვიდეო პარატორს საკუთრად ნიშა ლო ან ი ასან ნომერ პირველი ფაქტორი არის 1.1. ასე რომ ესიცოდეთ. მაშ ასე დავიწყოთ ახლა პალიტის განხილვა. მეგობრებო, ესე იგი ა პალიტის შემთხვევაში, აგერ სურათები როგორც გაჩვენეთ, ის არის, წეღან რაბარათის და განახეთ, იმაზე გვექნება საუბარი. რო ჯამოვიდეთ ქვემოთ, უნდა მივხსნათ ყურადღება გარანტია რამდენი ხანი აქვს, ზირთა და 2-3 წელი აქვს ვიდეო ბარათებს, რომელსაც არის გამოსშებული. ა მეხსიერება 10 გიგაბაიტი, მეხსიერება, რაც უფრო მეტი აქვს, მეც უფრო კარგია, მაგას უფრო დავა დავაზუსტებ. ა მეხსიერების სახეობა DDR6X, ეს არის ყველაზე თანამედროვე, ერთ-ერთი ყველაზე ბოლო არის DDR6X-ის გარშე არის DDR5 43. ანუ რაც უფრო მაღალი აქვს, მith უფრო კარგი არის. ა ახლა ბიტები ამ ვიდეო პარაცაკს 320 bit. ეს იმას ნიშნავს, რომ, რა თქუ პრო მეტი bit-ი აქვს, მით უფრო კარგია, მაგრამ ეს bit რას აქმებს? ა მეხსიერებიდან პროცესორამდე ინფორმაცია რომ მიდის, ანუ რა თქუ პრო მეტი bit-ი აქვს, მით უფრო სწრაფად მიდის. შესაბამისად, ერთ-ერთი მომენტი არის, რომელიც მოქმედებს კადრების რაოდენობაზე. რა თქმა უნდა, რა თქუ პრო მეტი bit-ი აქვს, მით უფრო კარგი არის, მაგრამ მარტო bit არ არის ახამ თavari საქმე, მაგრამ ერთ-ერთი თavari შემაძგენელი ნაწილია. მაგალითად, ძველი მოდელებიდან R 290X Radeon-იდან ბლატავდნენ 512 ბიტიანი არისო და ძალიან მაგარია. ძალიან ძველი მოდელებია, რა თქმა უნდა, მაღალი ბიტები ხონდა, მაგრამ მარტო ეგ არ მოხმარდება, ანუ ვიდეო ბარათის სისტაფეზე ეგ და იმასოთ. მაგრამ იცოდეთ, რაც უფრო მეტი ბიტი არის, მithupro მეტი კარგი არის. შემდეგი უკვე архитектура амперес архитектура процессоრის код 8 нанометრიანი техпроцеსი ვისაც გაქვთ ვიდეო ნაყურები პროცესორების შესახებ gecodnema თუ რა ნანომეტრებზე არის საუბარი ვისაც არ გაქვთ ნაყურები პროცესორებზე აუცილებლად უყურეთ aksi სადაც გამოჩდება მინიშნება და უყურეთ აუცილებლად შემდეგ ახaux ეს ძალიან პატარა მინი მინი დეტალები არის მაგრამ რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება თქვენი მონიტორი ანუ რა მონიტორიც გაქვთ იმის შესაბამისის შესაძლებლები უნდა გქონდეთ ანუ HDMI შესაძლებელი და სამი display portი აქვს ანუ ან display portის შესაძლებელი უნდა გქონდეთ აი HDMI შესაძლებელი არავითარ შემთხვევაში არი ფიქრობთ რომ გადაამყარეთ გადავიყვანო HDMI-ს გადაამყარზე გაჩვენებთ და ხ Leute, ai aseti gadamqanebi aris, anu as zveli tipis televizorebi, dvi gadamqani ari da meurokharis HDMI. Khamas HDMI ar aqmra meurokharis HDMI. Asetebi ar gamoiqeanot aravit'ar shemtkhovashi. ანუ ტელევიზორის ფაქტორიც უნდა გაითვალისწინოთ. რა თქმა უნდა, მაქსიმალური ხარისხი რომი იყოს IPS матриცა უნდა ქონდეს ტელევიზორში და 144 ჰერციანი მაინც უნდა იყოს, რომ თქვენი 30-80-ს მაგარად იმუშავოს, მაგრამ მაგ მომენტამდე მივალთ. ანუ ამ ვიდეობaras ultra HD შეიძლება 8K-ში ჩეულებ რა დაახსნას, პრობლემა არ აქვს და შემდეგ უკვე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, მეგობრებო. ა ვიდეო ბარათის მოდი პალიტი ავიღოთ ა კუბის შესაძლებელი. აი შეხედეთ 2 წალი 8 პინიანი შესაძთებელი აქ. აი ამას უნდა მიაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება. თუ თქვენ თქვენი კუბის ბლოკი ვერ უძლებს ან არაგაქთ 2 წალი 8 პინი შესაძთებელი რო გამოკუებოთ თქვენი ვიდეო ბარათი მაშინ ჯობია, ეგ ვიდეო ბარათი არ იყიდოს, მაგრამ არის მოდელები, რომელსაც აქვს მეტი ნაკლებს შეერთებიან. მაგალითად, თამაში 1 ცალი 8 პინიანი აქვს. ანუ არის ვიდეო ბარათები, რომელსაც მარტო 6 პინი აქვს. ანუ ამ ყველაფერ დეტალებს უნდა მიაქციოთ ყურადღება. აი, ამ ვიდეო ბარათის ეს Asus uh, RX 5700 არის 800+6 პინი. ანუ კვების ბლოკი აა უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად იმის ყიდვის დროს რა ვიდეო პარატის ყიდვის დროს. ასევე მნიშვნელოვანია აქ ეკრანზე როგორც ხედავთ, რომ მაქსიმალური 350 ვატი ჭირდება და რეკომენდირებული კვების ბლოკი 750 ვატიანი უნდა იყოს. კვების ბლოკების ვატების მიხედვით არის, ანუ მაღაზე თუ ძალიან გაინტერესებთ, მაღაზე ცალკე ვიდეოს გადავიღებ აუცილებლად. რა თქმა უნდა, კომენტარებში დაწერეთ, რომ მივხვდე ან როგორი გამოვთვალოთ ვატები და როგორ ავაწყოთ კომპიუტერი, ანუ კომპიუტერის აწყობის თემა. ესე იგი, 750 ვატიანი კუების ბლოკი გვჭირდება და 350 ვატს მოიხმარს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს პარათი майნინგზე LHR ანუ майნინგ შეზღუდვის გარშე RTX 3080 მოიხმარს 260 ვატს და მეც არა. მაგრამ აქ სხვა თემა, ეგ შეზღუდული თემაა. კარგი, ახლა შემდეგი ვარიანტი არის აი იგივე एrix 3080 TI ვერსია, რომელიც არის უკვე майनिंग შეზღუდულები და ასევე 3080-ები LHR ვერსიები, ანუ light hash rate, ანუ майნერებმა ბევრი ვიდეო ბარათები რო შეისყიდენ და гейმერებს აღარ დარჩათ ვიდეო ბარათები, შესაბამისად გამოუშვენ ვიდეო ბარათები, რომელიცაც ქੁੰდა майनिंग შეზღუდა. რატო გააკეთეს ეს, იმიტომ გააკეთეს, რომ არ ხდებოდა ხალხს. ანუ თამაშებისთვის იმისთვის ამისთვის ყველაფერი კარგია, უბრალოდ майნინგისთვის არის ცუდი, ანუ ჰეშრეიტი იძლევა დაბალს. ახლა TI ვერსიის მიხედვით რო შევხედოთ, აი bit-ები აქვს მეტი, მეხსიერება აქვს 12 გიგაბაიტი 10-ის მაგივრად, ანუ ეს გიგაბაიტები კიდე რა საქმესაკეთებს, ანუ რატუpro მეტ ინფორმაციას მოითხოვს თამაში, ანუ მეტი კადრის დაמושება რო |");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|");|"); Идохшим товаре, რაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ უნდა ეცოდეთ ვიдеобарати рис twists кჭირდებაт. შემდეგ ვიдеобаრაცი გადავიდეთ MD-ის ვიдеобарати Erics 6600C. ამ შემთხვევაში салფერი არის, ჩვენ კი გვაქვს а-а XFX-ის а-а Radeon Erics 6600, აი ასეთი ლამაზმანი არის. Азор мина ми активировать, мეგობრებო, ყურადღება ერთად მნიშვნელოვან მომენტს. ზოგიერთი ბარათი არის სამი ვენტილატორი, ზოგი ორი, ზოგი ერთით. თუ зლიერი ჩიპი دەვს შიგნით, აა зლიერ ჩიპი გური სამახა 30 80-ის ჩიფს ერთი ვენტილატორი რომ დაუყენო, არ ეყოფა არავითარ შემთხვევაში, შესაბამისად ორი ან სამი ჭირდება. მაგრამ Eric's 6600-ის შემთხვევაში არის ძალიან გრილი ვიდეო баრათი, ანუ დიდი დატვირთვები არა აქვს. შესაბამისად, ამ ბარათში მომავში მესამე ვენტილატორი არის ზედმეტი, იდეაში. არაფერს არ ჭირდება უკნიდან, პრადუ გასაკეთებს, ანუ დამატებითი გაგრილება, რაც დამატებითი ფასი ღირს. ასევე, რა თქმა უნდა, უფრო ლამაზიც არის. მაგრამ ესიცოდეთ, რომ ზოგიერთი ბარათი არის, რომელსაც არ ჭირდება მესამე ვენტილატორი და უბრალოდ მარკეტინგში იყთით თანხას. ახლა Eric 6600-ის მაგალითზე განვიხილოთ. აი აგერ ახა سافირი არის, მაგრამ როგორი გითხარ, როგorts გითხარით, თaware არის იგი გული, ანუ გულში რაც ხდება, გაგრილების სისტემა არის სხვა. რო აგეგავეთ იანი, მექსიერება ბატონო ჩემო GCD-dR X, ანუ X-ის გარეში არის, მაგრამ X-იც თანამედროვეა, კარგი, არავითარი პრობლემა. 128 bit-ია ხამას, იმ ძინებს როქონდა 320 და 350, ამასაც აკ 128. ანუ ახახთებით უკვე რო რამდენად შეძერებით ეს სუსტი არის, მაგრამ უკვე ამას აქვს 7 ნანომეტრიანი ტექპროცესი. როგორც გიხარით, პროცესორებზე ვიდეოს უყურეთ და ეს ნანომეტრები რა ასნიშნავს? აა, გაიგებთ, მაგრამ უფრო მარტივად რომ გითხრათ, ამ chip-ში დატეული ტრანზისტორები, რა თქურო, მე ნაკლები არის chip-ის ზომა, მე თვითონ მეტი chip-ები qedeba ამ იმაში. ა პროცესორში შესაძლებლად ნაკლებად ცხელდება და იგივე ფართობზე, რა თქუპრო მედიჩიპი არის დატეული, მithუფრო სწრაფად მუშაობს. ან გრილი არის და სწრაფად მუშაობს. ან ნანომეტრი რა თქუპრო პატარა, მithუფრო კარგია და ძვირიანიც არის შესაძლებამისი. ამიტომ AMD ამაში აჯობა Nvidia-ს, Nvidia-ს ჯერ რა ზომი ნაკლები, ჯერ არ დაუნერგავს, მაგრამ ფიქრო ben. ანუ ეს გავიგეთ, DisplayPort-ი IAM-ს maximum 180W 550W-ს მოითხოვს. ეს თემა გავიგეთ. ახლა გადავიდეთ ა მეორადი ვიდეო ბარათებთან დაკავშირებულ თემას. მეგობრებო, ახაშეხეთ. ა როგორც გითხარით, ვიდეო ბარათები არის ბევრი სხვადასხვანაირი. ეს ვიდეო ბარათი ხელში რომელიც მიჭირავს არის ა Asus RX 5700 -si. Asus Eriks 5700 XT-ს гараჟში დააკვირდით ამას როგორი უკანა ფონი აქვს და ეხლა მოვიტან აა ეს არის Asus Eriks 5700 XT. იგივე არის დიზაინში, მაგრამ უკნიდან ქვემოთ ეს არა აქვს панеლი. ახლა აგიხსნით რას ნიშნავს და აა რასთან გვაქვს საქმე. როგორი x-ს შემთხვევაში ეს ფურფუტელა ის როაკ, ანუ ამ ტექსტალიცა და gare can short-ის არ არის არავითარი თერმობალიში. ანუ თერმობალიშები იწყობა chip-ზე, შიგნით ახ chip-ი გაჭვენებთ ახლა შიგნითაც ხდება ვიდეო ბარათში და აი ამ gare can-სა და შიგა პლატას შორის არაფერი არ დევს. შესაბამისად, ეს ბარათი XT-ს გარშე ცოტათი მეტია ფიღIRS. მაგრამ დაახლოებით 104-105 გრადუსამდე ადის ამის ტემპერატურა. მაგრამ იგივე პარათი, რომელსაც უკვე მოდერნიზებულია, ჰუკანანგან და მასიური რკინაა დევს ან და ამ რკინას შორის აი აქ შიგნით ჩანს კიდევაც თერმობალიშები არის. აი ამ ბალიშების ხარზე უფრო კარგად გრიდება და ამის ტემპერატურა არის 90°. ანუ ძალიან დიდი სხვაობა არის. ახახა გაჩვენებთ აა თუ რაზია საუბარი. პალიტის შემთხვევაში, აი დიდი ვიდეობა რათი რო გაჩვენეთ, აი ეს არის პალიტი. ამის მაგალითზე ახა ეკრანზე უხედავთ გახსნით შემთხვევაში როგორა. აი ესა არის, მეგობრებო, თერმობალიშები, როგორც ხედავთ, კუთხეებში ეს ლურჯი, მოლურჯო მონაცრისფრო გაყოლება რაც არის. შოაში ესასასუსვე არის თერმოპასტა. აჰა, ეს მოლურჯო, რაღაცები რო არის, სიტყვაზე ძალიან თუცხeldeba ვიდეო, პარათი. ესენი ჟონავს, არ ვიცი, აა კი ჩანს. აი ამ ადგილზე ღიმოვანი მასასავით არის თუ აკვირდებით თუ ჩანს შეიძლება შუქზე დავატრიალე ამ ადგილზე და შეგამხარეს ახちょっと იტოკში რა დააკვირდით აი ეს გამოჟონილი არის ამ ადგილზე ცოტათი არ ვიცი შეიძლება ცუდა ჩანს აი ასეთი გამოჟონილი ღიმოვანი მასას როცა ხედავთ ეს არის უბრალოდ ეს თერმობალიში რომელმაც გაჟონა გამოვიდა გახურების не а дагзе, რაც იმას ნიშნავს, რომ კარტი, ვიდეო aparati არის ძალიან ძალიან нацвалები. შემდეგ ვიდეოზე ის გადავიდეთ, აი, იმაზე რა საცნობდი. უკანა крышка, ან უკანა расфеრება და товар текстилиტის шорис. ეს балиშები, ეს уцопс гагрилебас хелс. და зўста там Erik's 5700, მაგალითად, ეს араაქ гаремხარეს, შიგნით კი уцუია, მაგრამ გარეთ араაქ და ტემპერატურას გვიც ხელებს, ანუ ესეც ყურადღება მიაქციე და რა თქმა უნდა, ესეც ჯონო. შემდეგი დაახლოებით აი ასე გამოიყურება, ეს თერმოპასთ, თერმობალშიები, რა ზეც არის გადაფარებული, არის მეხსიერება, აი ზუსტად ის 10 გიგაბაიტი და 12 გიგაბაიტიო. ეს პატარა chipები არის აქ ირგულ გაყოლებული და ამაზე არის გადაფარებული შუაში რაც შეეხება, ისმება თერმოპასთ და რა თქმა უნდა, ხარისხიანი უნდა იყოს და დროთა განმავლობაში თერმოპასტაც ხმება და თუ კარც ხშირად ხმარობთ ან მაინინგზე გაქვთ ჩერტებული აუცილებლად რააც როის შემდეგ უნდა გამოცვალოთ და ახლოებით 1 წლის მერე მაინს რა თქმა უნდა თერმოპასტის ცვასთან დაвиси წესები აქვს აი აქ სურაც როგორც არის ნაჩვენები ეს კარგი მეთოდი არის და ამ მეთოდით შეგიძლიათ აოსვათ თერმოპასტა მარტო x იქით საგმარისე არის ასე უბრალო პროცესორებსაც ეხება ეს ამბავია. და შემდეგი ყველა chip-ი არის დანიშნული, აი ხედავთ, თუ გაქვთ იმის ეჭვი, რომ ეს chip-ი შენაცვლელი არის ვიდეოპარაცე, მაკინატორები მაიმუნობენ და манипуლირებენ ამ ყველაფრით. აა მაშინ მე რომ გახსნით ვიდეოპარაც შეძძლიათ მიაქციოთ კოდი, აგერა GA2300A1. შედიხართ Google-ში, წერთ ასეთ ინფორმაციას და შემოდიხართ, აგერ დაახლოვებით tech power up. ასეთ საიტი არის და აა გაერკვევით ამპერის არქიტექტურა Samsung-ი 8 ნანომეტრი, რომელიც ვიდეო პარათებში იქნა გამოყენებული და ასე შემდეგ, აი 30 90-ში მაგალითად. და ასე შემდეგ, ეს ინფორმაციები თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ გადაამოწმოთ. რაც შეეხება, აი აქ გადახაზული რა არის ეს? ეს ქარხნული შეწთoma არის და ასწორებენ ხოლმე და არის ხოლმე შკურკავენ და აკრობენ საერთოდ არაფერი არ წერევით რომ ვერავინ მიხვდეს და ეს მაგრამ რა თქმა უნდა ყურადღება უნდა მიაქციოთ ასეთებს თუ რა თქმა უნდა ვიდეოებად რაც გახსენთ. თუ ვიდეოებადაც ჩამოტეხილები არის შიგნიდან აი ეს კრისტალზე შეიძლება თვითონ ვيديو ბარათი გადააგდოთ. ახლა ნა майნინგარი და განაცხელები ვიდეო ბარათები. ბევრი ბევრი ასე ამბობთ, რომ რა მოხდა მე, კარგი მაინერის ნახმარი ბარათი, ცუდი გეიმერის ნახმარ ბარათი ჯობია. არ არ მე მეგობრებო, მასე ბარათი ჭირდება მოვლა და ყურადღება. შესაძლებელია გეიმერმაც ხალღეში ჩააგდოს ბარათი და მაინერმაც. ახლა ხდება ბარათზე ის ჩიპი რო გაჭვენეთ, იმ ასე გაჭვენოთ და ხასურაც აი ასეთი chipებია, რო ვთქვა დემონტაჟებული. ეს chipები არის აი ასეთ კაკილებზე, აა რამასალა არ ვიცი. აი პროცესორზე ეწproba და მე გამაცხელებელი აპარატით აი წარმოიდგინეთ ასეთ შარიკები არის. ზემოდან გამაცხელებელი აპარატი დაანათებს და ჩადუღება ხდება აი ამ პროცესორის ა იმაზე, ტექსტალიზზე რა. შეესაბამისად პარათი ძალიან ძალიან როცხელდება, მუშავს, მუშავს და კიდევ უმდგომარებას არინელელა მოცოცავს. მოცოცავს, მოცოცავს, შეიძლება საერთოდ არ ჩამოცოცდეს არასოდეს, მაგრამ შესაძლებელია ეს პარათი ამოვარდეს. ანუ ჩიფსა ამოვარდნას უძახიან. მაგას ეს ხდება რა დროს როცა პარათი ძალიან ცხელდება ჰოლმე. ანუ შესაძლებელია ნებისმიერს დაემარტოს, მაგრამ ძირთადად ხდება პარათი როდესაც ზან იწურება და ცხელ დღეში არის. როდის იწურება და ცხელ დღეში არის, რა თქმა უნდა, майნინგის შემთხვევაში, იმიტომ რომ გეიმერი تამოშობს კვირაში 5 დღე თქვი mara miner-i kwirashi 7 dgve gauchereblat mining-ebs aminto mining-i shemtkhovashe barati upro maksimalurat mushaobs aseve baratis tsvetat naziles tu gavitsanesinets iseti rogorts aris ventiliatori mining-i shemtkhovashe gauchereblat mushaobs chveni ventiliatori da are <gülpansi> sun mushaobs anu resursi upro etsureba aminto quradgheba unda miaktsiot ro meorade aparaturis qidvas tavi aridot maksimalurat da tu minda mines gadazqvitav rogorts ითხარით, უნდა მიაქციოთ ყურადღება პარათის ქვემოთ, აი ეს ганаჟონები ხო არ არის? პლუს საგარანტიო პლომба, აი ეს პარათებში არის გაуხსნელი პარათები, რომელიც არის, ყელას აქვს, აი Asus მაგალითად ასეთი და anger. ამიტომ ამ ყველაფერსაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, პარათი თუ არის განახსნა, უნდა გაიხსნა, თერმოპასტა გამოცვლა და გაწმენდა მარტო, თუ რამე გაუ ремоნდა. Аونو, ყველა моменცુંнда ми вагцიოთ ყურადება 1000 შარიანი დაიარება. შემდეგ მომენტე ახა майნინგისთვის რა ვქნათო როსვამთ კითხوفს არის ასეთი საიტი მეგობრებო what to mine adream honda ვიდეო გადაღებული მაგთემასთან დაკავშირებით შევდივართ ამ საიტზე. რა თქმა უნდა ყველაფერი ლინკი იქნება აღწერილობაში რისთვის რა როგორიც თქვი ყველაფერი საჯირო ლინკები არის აღწერილობაში. ჩემი ინსტაგრამიც იქნება, თუინმოს უნდა მოძერა მომწეროს Facebook-სეც და ოღონდ როგორც გითხარით, ყველას ვერცხემ ერთიანადパス რიგრიგობით ნელადა არ გამებრაზდეთ თუ დამოგვიანდა პასუხის მოწერა ერთ სამით ხდება ხოლმე. Короче, what to mine? შემოვიდივართ, თუ გაზერთ GPU-ს ხელს და აი, რა არის ჩვენი ვიდეო ბარათების მონაცემები, რომელიც არის майნინგისთვის გამოსადეგარი. Android-ისთვის ყველა ვიდეო ბარათი არის. მაგალითად Erix 3090, რომელიც ჩვენ ხელში გვეკავა, იძლევა 91% მეგაჰეშ ეثيرიუმის ალგორითმზე, მაგრამ ეგრე არ არის, 98-100 მეგაჰეშამდე ადის, მაგალითად, Erix 3090 125 მეგაჰეშამდე ადის. რა თქმა უნდა, კარგი გაგრილების სისტემა უნდა ავიღოთ. აი, აკვცert ჩვენ დენის ღირებულებას თუ რამდენი გაქვთ, დენი გადასახდელი კილოვატი, სახელოსნოში დაახლოებით 8 ცენტი არის, 7 ცენტი. ა ჩავზერ 7 ცენს, ანუ 07, მაგალითად, ახალ ზუსტადაა, რა გადაები, არ ვიცი საქართველოს რამდენი არ ოფიციალური. ანუ მაგალითად, ერiks 3080 შემთხვევაში ა 6 და 54-ს დაწვავს, ანუ გვაძლევს გამოუნშევებას, 6 და 16-ს მივიღებთ შემოსავალს. ეს ეთერიუმის ალგორითმია, მაგრამ ა ეთერიუმის კურსი თუ შეიცვლება, რა თქმა უნდა, გამოუნშევებას შეიცვლება, ანუ ეთერიუმის კურსი რო განახერდეს, თქვენი გამოუნშევებაც განახერდობა და ა 3 დოლარი და 8 ცენტზე ჩამოვარდება. ანუ ეგ უკვე სხვა თემაა და მაგ майნინგისა და კრიპტოთემები თუ გაინტერესებთ, კომენტარებში წერდით და მაგას мы ساუბრებთ კონკრეტულად ბარათის გაგება თუ გინდა ვაჭერთ ბარათს ხელს რომელიც გინდა აგერ სხვადასხვა ალგორითმები არის რომელ ალგორითმზე randoms გამოიმუშავებს აგერ რამონეტებზე randoms შოულობს ჩამონათვალი და ყველა ფერში გამოერკვევით არაფერი არ არის აქ რთული ბარათის ყიდვამდე შეგიძლიათ გააკეთოთ стреს ტესტი ა პროგრამა FurMark-ი, ამის გადმოსაწერ ლინკსაც ჩავაგდე, ოფიციალური საიტიდან შეგიძლიათ გადმოიწეროთ. აი ასეთ პროგრამა არის. აირჩევთ აქ თქვენი მონიტორი Zoom-ს, რამდენიც არის თქვენი მონიტორი და იძღებთ GPU test-ს. დაახლოებით 1-15 წუთი მაინც უნდა გააჩეროთ. აი ეს ბუბლიკი, ახა, იტრიალებს, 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 და თურმე პრობლემა აქ ვიდეო პარაც. აუცილებლად, აუცილებლად ამოაგდებს ან გაჭედავს ან რაღაცა მოვა კომპიუტერს აუცილებლად. ამიტომ ყidვამდე თუ მეორედ ვიდეოoverline-ს ყidვლებთ, აუცილებლად ჩაართეთ stres testi, minimum 15-ნახევარი საათი შუალედში საკმარისი იქნება თუ მეც გააკეთებ, რა თქმა უნდა, უფრო კარგი იქნება. აგერ ხედავთ გრაფიკზე ქვემოთ, რო როგორ იმატებს ტემპერატურა. გვეუბნება რომ რა ვიდეო ბარათი არის Nvidia RTX 3060 დესკტოპ კომპიუტერში ამ შემთხვევაში, აა random hert-ზე მუშაობს, random-ი არის გრადუსი, random-ი frame rate-ი, ყველაფერ ამ ინფორმაციას წერს. თუ rame პრობლემა იქნება, რაც აუცილებლად ამ პროგრამით გაიგებთ მაქსიმალურად დითხანს და ატრიალეთ. ამას გავთიშავთ. ესე იგი, მეგობრებო, ასე ამგვარად შეძლებთ დაგვარათ მაქსიმალურად ინფორმაცია მოგაწოდოთ ვიდეო ბარათებთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოიქცეთ და როგორ უნდა აარჩიოთ ვიდეო ბარათი. ეს არის ძალიან გზნوبيარე თემა. აა, რაც შეეხება ახლა გეიმერებს და არა გეიმერებს და მაინერებს და არა მაინერებს, ზუსტად რომელი მოდელი მინდაო ეგეთი მცნება არ არსებობს. შენ რამდენიც გაქვს ფული, ბიუჯეტი, იმ ბიუჯეტის მიხედვით არჩევ. ვინადან და რადგან თითქმის ყველა ბიუჯეტში არის ვიდეო ბარათები. რაც შეეხება ფასებს, ფასები არის катастроფულად გაზრდული майნინგის გამო და მაინერების გამო, მაიმუნების მაგენე. შესაბამისად, გაიაფება უწერია თუ არა? არ ვიცი, შესაძლებელია არскаიაფდეს, შესაძლებელია გაიაფდეს, ეგ უკვე а самом абло са фантазиоро сахмея. იტოქში რომიცოთ ერთ товар. ვიდეო ბარათი მაგარი, ძალიან მაგარს თუ იყიდი 30 80-ს ან რაღაცას და პროცესორი გექნება სუსტი, შენი ვიდეო ბარათი ვერაფერ საქმეს ვერ გააკეთებს, შემოგეთილო მეგობარო. იმიტომ რომ პროცესორი არის ფანქარი, კონტურს რომ ხატავს, ანუ კადრებს ამზადებს, და ვიდეო ბარათი არის ფლომასტერი ჩამაფერადებელი და ამ კადრებს აძლევს სიцоცხლეს. თუ პროცესორი დააგვიანებს, ანუ კომპიუტერის პროცესორზე მაxsავარე, დააგვიანებს კადრის კონტურის შეдგენას შესაბამისად ვიდეო ბარათიც იქნება გაჩერებული და დაელოდება იმის კადრის მოწოდებას. ანუ ძლიერი პროცესორი თუ დაამუშავებს 100 კადრს და ძლიერი ვიდეო ბარათიც დაამუშავებს 100 კადრს. მაგრამ სუსტი პროცესორი დაამუშავებს 20 კადრს და ძლიერი ვიდეო ბარათიც დაამუშავებს 20 კადრს 100 კადრის მაგივრად, იმიტომ რომ ის ელოდება, ის როდის მოიფიქრებს და გაანალიზებს. სუსტი მცნევა თუ რომელი, რომელთან არის კარგი და რომელი, რომელი შეესაბამება, ეგეთი არ არსებობს. маграм შეგიძლიათ კარგი კომბინაციები გააკეთოთ. პროცესორებთან დაკავშირებით ვიდეო არისხე გეუბნებით და უგორეთ იმას და შესაბამისად კომბინირებული კარგი კომპიუტერის აწყობა შეიძლება. არიჩქაროთ არქივანში ახალი თანამედროვე სუსტი ვიდეო ბარათი ჯობია, რომელსაც გარანტია ექნება და თანამედროვე არქიტექტურაზე იქნება აწყობილი. видре звели звели 1000 хзе гадамхтари звели архітектурис відео барати. магран процесори оператиური мехсерба квебс блоки деда платас волофе рунда гайтовали سينот амас танаве. да საერთოდ компютерेस jamuri aцqobis видео ту гаинтересес ауцлевла тацерекомендаребши да განვიხილოთ მაგ თემას. მეგობრებო, თუ რაიმე კითხვა გექნებათ, ახლა მე მაქსიმალურად შევეცადე, ასე რომ ვთქვათ, არაპროფესიონალურ დონეზე მაქსიმალურ ინფორმაციას მომაწოდებდები თქვენთვის. თუ რაიმე კიდე კითხვა გექნებათ, წერთ და მე ვცდილობ რო გაგცეთ პასუხი და დაგეხმაროთ ყველას. თუ filmes ძალიან ისეთი пирадули ინფორმაცია აქვს თქვენთვის მოსაწოდებელი და ვერ წერს კომენტარებში, აი მომწერე пиратში და როდეს რაც გიპასუხებ ახლა არავის არ დაგცხოთ გული. მეგობრებო, იტოქში ჯიგერები ხართ, მაგრები ხართ, არი გამოიწერეთ, დალაიქეთ, დააგომენტარეთ, ამას हायरზე არ უამბობთა ისე YouTube-ერები რომ უამბობენ, პონჩი არა. მე ვბროლთ მისწორდება რომ მე რო კაი საქმეს ვაკეთებ პონჩი და ხარჯები და რაღაცა და ვიღაცა როი წერsearchResults-ზე როა კომენტარებს და როა ლაიქებს მისწორდება რა ამ ახ პონჩი. არ დაგეზაროს. აა დროებით მომალე შეხდრამდე. ჩაუ ჩაუ, ბაი-ბაი.